სოჭი მალტაყვის უბანში ჭყონდიდელის ქუჩა ნომერ 14 კორპუსის მცხოვრებლები ზაფხულის შემოსვლას შიში ჩეხვდნენ. მობინადრეების განცხადებით მზიანი ამინდების გამოსვლისთანავე კორპუსის ეზოში ქვეწარმავლების მომრავლება მიმატა. არის შემთხვევები, როცა ეზოში ქვეწარმავლების გარდა თაგვებიც ბუდობენ. მოსახლეობა ამბობს, რომ შესაბამისმა სამსახურმა ამ საკითხზე რეაგირება უნდა მოახდინოს. ანტისანიტარიული სიტუაცია არის. აი ბავშვები ნახულობენ ქვეწარმავლებს, კლავენ იქაც. Вот сашиши исаури ра, ну, а შემოვიდე სანსა დარბაზოში. კარებს ვერ ვაღებ შიშით. Ну, хайრი ხა ზაფხულია, ხო, საჭიროა რა, კარების გაღება და ფანჯრების. მერე კიდე სარდაფი გავსებულია წყლით. Вот აი აქედან აი მურიელიც ნახე. აი ვირთხაც, გოჭების ხელა. ხო, აი ვენის კარის ვერ გაგვიღია, რომ აივნიდან არ შემოვიდნენ და გოჭის ხელა აი ვირთხები არ შემოვიდნენ. ოთახში მარტო ქვეწარმავლები არ არიან, აქ ძალიან ბევრი ვირთხებია, 20 წელი აქ ვცხოვრობ, მაგრამ არასოდეს არ შეუწუხები ვართ ასე ძალიან. როგორც ხალხი ისე დადიან და ვისაც ეკუთნის ეს და ვისაც ისა, თხოვთ რომ დაგვეხმარონ, მოვიდნენ და რამე წამალი დაყარონ, ან რამე რომ იქნება გვეშველოს რამე და ბავშვები გარე დაждნენ, ჩვენც როგორც გვინდა ისე გავიარ გამოვიაროთ და არ გვეშინოთ ეს. ოღები, სავსეა, ვირთხები, სავსეა, თელი, სარდაფი. ვითხოვთ დახმარებას, სახს არ აქვს სანიაღურე. გაუკეთონ და სარდაფშიც სიმშრალე იქნება ალბათ, არ ვიცი. ქალაქში სამსახური, რომელმაც აღნიშნული პრობლემა უნდა მოაგვაროს, არ არსებობს. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი პროექტზე მუშაობს, რომელიც ქვეწარმავლებისა და თაგვების ლიკვიდაციას ითვალისწინებს. ცენტრის დირექტორი ნანა მხეიძე ამბობს, რომ პროექტის განსახორციელებლად 50,000 ლარია საჭირო. უახლოეს დღეებში სამსახური თვითმმართველობას პროექტს წარუდგენს და თუ საჭირო თანხები მოიძებნება, ქვეწარმავლების განადგურებაზე საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი ისრუნებს და შესაბამის ღონისძიებებს გაატარებს. არსებული პრობლემიდან გამომდინარე, რამდენიმე ხანია ჩვენმა სამსახურმა გადაწყვიტა შეეთავსებინა თავი ჩათვალა ვალდებულად, შეეთავსებინა კიდევ ერთი პროგრამა და ამისათვის ეს პროგრამა ითვალისწინებს დერატიზაციას, დეზინფექციას და დეზინსექციას. ამის განხორციელება არ არის ადვილი, განხორციელება დაკავშირებულია ფინანსებთან. პრაქტიკულად ჩვენ შეთანხმებული ვართ მერიასთან, რადგან ასე ღრმა წამოყო ამ პრობლემამ თავი, შეთანხმებული ვართ, რომ დაგვაფინანსონ. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი თვითმმართველობის ბალანსია. სამსახური ცენტრალური ბიუჯეტიდან ტრანსფერის სახით ფინანსდება. ეს პროექტი, მაგრამ დაფინანსება